საჩხერეში ყოლიათ ორი ზებრა. ზებრა? კი, ბატონ ბიძინას ყოლია ორი ზებრა. იქ ხო ცხოველები ყოყავთ, ეგზოტიკური ცხოველები და დედალ-მამალი ზებრა ყოფილა და დედალი ზებრა გარდაიცვალა. აქაური პირობები ვერ აიტანა, აკლიმატიზაცია ვერ გაიარა და მოკლედ მამალი დარჩა. ეხლა ის პერიოდია რომ მყვირალობა აქვს კაცო მამალს. დაანგრია იქაურობა, დალეწა თურმე არის უბედურებაში და დარეკეს იქ სადაც იყიდეს, რა ვქნათო, რა გავაკეთოთო. მაქედან ზებრის ჩამოყვანას ვერ მოვასწრებთო და ივან უთხრა იმ კაცმა რაღაცა ზებრის ჯიშის ცხოველი გეყოლებათო მანდაო. და ეხლა საჩხერეში რომ მოძებნეს, სულ პატარა ბირები იყო, ზებრა დიდია. წამოვიდნენ ჩვენკენ კახეთში. მიადგნენ ერთი გლეხი კაცი იყო, კაცო, იასამნის პირი ვერ იყავ, აი როგორ შვილს ეგრე ულიდა ვისა. კარგი, აი ჯანიანი ვირი იყო და იყიდეს და წაიყვანეს რა. მოკლედ დამთავრდა იქ ამბები იქორწინა ამ ზებრამ, დარეკეს რა ეხლა ამ ვირს, იქ დარეკეს ისევე. წავუყვანეთ უკან პატრონს რა უნდა ვუყოთ ხო არა ჭირდებაო და მოკლედ ბატონ ბიძინას უთქვამს რომ ჩაუყვანეთო პატრონს ზებრაო და ერთი ნივაც ახალი ნივაც ჩემგან აჩუქეთო რომ მოვყვე გაჭირვებული ოჯახიაო და ჩავიდნენ კახეთში, ჩაიყვანეს ეს ვირი და ამ გლეხმა რო დაინახა კახელმა ბიჭო შეეშლა, მე მგონი უკან მიბრუნებენ ფული უნდა მთხოვონ, რომ ფერი დაკარგა. უთხრესო რომ ძია კაცო არ ინერვიულო, ეს ვირიო აღარ გვჭირდებაო. ჩამოგვიყვანთ ახლა თუ მაინც და მაინც წელიწადში ერთხელ გვათხოვეო რა და ეს ახალი ნივაცო გამოგეგზავნესო საჩუქრათო რომ მოკლედ ის ზებრა გადარჩაო. აბა დატრიალდა კახელი ახლა ეგრე ხო არ გამოუშვებდა. დააყარა პურმარელი რაც აქ ორ ერთ ხუთ ექვსი შეკარო და შეზაყოშდა ესა გაიგე და მეეხსნა დაძა ბოლო ნო. ერთ სადღიძელო მინდა დავლიო. აი იმ კარგ კაცს გავუბავ თქვენ გენაცვალეთ როგორც მე ახლა თქვენ გამახარეთ არა აი სამი გოგო მყავს რა აი გეფიცებით ყველაფერს სამი გოგო მყავს და მოვიდა ისინი ჩავარდნენ იგეთ ბედში როგორც ჩემი ვირიო. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.